2003 წლის ჩემპიონატის გულიალელოს ჩიქოვანი რა კარგი დაკეცეს აქ. ორმაგი სივრცეში გიგინეიშვილი კარგი პასი მკულვანი ნიკოლა ჭირდება ვერ ეწევიან მას და გაიტანა ძალიან კარგი ლელო არწივებმა გაილაღეს. კარგი იყო მონიავა, თუმცა მკულვანიმ იპოვა სივრცე. შვანგირაძე ერთი ეძია მკულვანთან და გადაიყვანა. ბასილაიას გადააწოდა. ელოშვილი, უფ, რა კარგი იყო ლეგიონერებს როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის შემადგენლობაში რა კონტაქტი მიიღო. თუმცა აიღო ჯაბულანი მკულვანიმ და გაიტანს ლელოს. ერთი პასს გავს, თუმცა აი ეს ბოჭკოაც ცოტა ფრთხილად უნდა იყოს. მოკლეზე მკულვანი დარჩა ფეხზე, აირიდა რამდენიმე მორაგბე, შევიდა ინტერვალში და საბოლოოდ შებოჭეს. ოზურგეთელებს ელოტერი ჩაერთო მაღალ სიჩქარეში ორ მეტოქეს გაცდა, შეაჩერეს ბოლოს ჯაბულანი მკულვანი გაიტანს მორიგ ლელო დღევანდელ მატჩში თან ძალიან ეფექტური ნახტომით. ხო, ვერაფერს ვერ უხერხებენ. ფრედერიქსმა შეიყვანა ბურთი თამაშში. კიდევ ერთი ცრუ მოძრაობა გიგინეიშვილის. ამოუგდო მკულვანის და დაამიწა მკულვანი. უნდა იჩქაროს. იყო დაფარება. მკულვანი რა თავად წავიდა გაჭრა. დაეწევა ნაცენგე ბოლოს ბურთით და რა ხდება? ჯაბულანი მკულვანი გაიტანს მეორე ლელოს დღევანდელ შეხვედრაში. ლელოს მოედანშიც.